საღამოში დობისა პირდაპირ ეთერშია გადაცემა დიალოგი მე ნანა რობაკიძე ვარ. ჩვენი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ. ახალგაზრდებითაა დღეს ავსე სტუდია, ძალიან ლამაზი სტუდია გვაქვს. ისინი ალამაზებენ ახაურობას. პირველ რიგში ისინი მინდა წარმოგიდგინოთ. ანია სათიანი, ლიზი ჩიხლაძე, მარიამ ფანსულაია, მარიამ სირბილაძე, სესილი მჟავანაძე, გიგა კირთაძე და შალვა ფანსულაია და ჩვენს გვერდით ის მერაბ კვეცარიძე, რომელიც გახლავთ ქუთაისის ნაზარეშვილის სახელობის კლინიკის დირექტორი, ქუთაისის საპატიო მოქალაქე, ზურაბ გორგილაძის პრემიის ლაურეატი, უწმინდესისა და უნეტარესის პრემიის ლაურეატი, ქართული კულტურის ხომაგი და ეს ყველა მიცის სტატუსის გარეშე, სრულიად საქართველოს რუსთაველის საზოგადოების ქუთაისის ორგანიზაციის თავმჯდომარე და დღეს რატომაც არის მოწვეული, ის გახლავთ ქუთაისის საკრებულოში ავტოქარხნის მაჟორიტარი დეპუტატი. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს და დღეს ვისაუბრებთ იმ შთაბეჭდილების შესახებ, რომელიც აუცილებლად დაგჭირდებათ თურქეთში ვიზიტის პერიოდში. სამდღიანი ვიზიტით იმყოფებოდით, წაღებული ჰქონდათ სპექტაკლი და ამ სპექტაკლის შესახებ თქვენ თავად ისაუბრებთ, რა სახელწოდების არის ეს სპექტაკლი, რატომ მაინც და მაინც ეს სპექტაკლი, რას ემსახურებოდა თქვენი ვიზიტი, ვინ გაიცანით, ჰქონდათ თუ არა კომუნიკაცია თქვენ თანაკლასელებთან და რამდენად საინტერესო იყო ეს ყველაფერი. ბატონო მერაბ, პირველ რიგში თქვენ როგორ შეარჩიეთ ეს ბავშვები და რას ისახავს მიზნად ის ვიზიტები, რომელსაც თქვენ პერმანენტულ რეჟიმში ახორციელებთ? მოგესალმებით ხაბატონო ნანა, ჩემთვის დიდი პატივია დღეს თქვენთან სტუდიაში ვარ. მივასალმები ტელეკომპანია ირანის მაყურებელს, ძალიან მიხარია თქვენთან მისვლა და მინდა გითხრათ, რომ ალბათ საერთოდ რა იქნება, ჩემი კიდობები იმდენი ჩამოთვალეთ, ალბათ გამოდენები წუთი გადაცემისთვის აქ დავჭერდეთ. ამიტომ ასე მოკლედ გამომასწრეთ. თან კიდე ბოლომდე არ ჩამოთვალეთ თქვენ ინსტიტუტში. და დიდი მადლობა მინდა გითხრათ პირველში. პირველში ბავშვები არის თან ერთად და მინდა გითხრათ ამ ვიზიტის შესახებ, როგორ დაიბადა იდეა. დიახ. იცით რომ მე ავტოქარხნის მაჟორიტარი დეპუტატი გახლავართ საქართველოში და ანალოგიური ვიზიტი, რომელიც ჩემი და ჩეკეთების კლინიკის დირექტორის დავით დურაკის დაფინანსებით დიდი მეგობრობით მოხერხდა, რამოდენიმე შაშან, რამოდენიმე თვის წინ გავხდა თურქეთში ავტოქარხნის მაჟორიტარული ოფისიდან 10 ახალგაზრდა ბავშვი, სულ უსასყიდლო წარმოდგენა თურქეთში და ძალიან ბევრი გონიზერული ჩარტა, ამასაც ჩვენ განაცემაში ჰქონდა ლაპარაკი. ასევე გახდით თეატრალური ფესტივალის ჟიურის წევრი, თქვენი მონომორჩილი და პრაქტიკულად არც ერთი სპექტაკლი არ გამიცდენია. ეს თეატრალური ფესტივალი უკვე მეათე საზეიმო წელი იქნება წელს, ცხრა წელიწადია მიმდინარეობს. აქვე ვისაუბრებ შემთხვევით ქაბატონ მარინელ თორნი გამარჯვებულს, მადლობას მოახსენ და ყველა იმ ადამიანებს, განსაკუთრებით ბატონ ვაჟაჯურებს, რომელმაც სერიოზული მონაწილეობა მიიღო ამ 10 წლის მანძილზე ამ ფესტივალის ზოგადად ჩამოყალიბებაში და გვერდით დაგდომაში, ყველა იმ ადამიანებს, რომელიც ზოგადად მონაწილეობდა. ბატონო ვაჟაჯურებში და გამოყო, იმიტომ რომ ის ნამდვილად არის კულტურის მესვეური და ძალიან ძვერ კაცს აქვს. მადლობა მას, რა თქმა უნდა, და ამით გითხათ, ჟიურიში მომიწია უკვე მეოთხე წელია ყოფნა. შაშან ჩემი პრიზი მქონდა, შაშან წინ კიდე რაღაც გონიზიერებები გავატარეთ და ჩვენს მაჟორიტარულ ბლოკში არსებობდა 27 სკოლა, წარმოადგინა სპექტაკლი გამოძიება დამთავრებული. ჯერ თვითონ სათავეს დამაინტერესებული იყო, შეწყვეტილია და სათავეს დამაინტერესებული იყო, მე რა თქმა უნდა, არც ეს სპექტაკლს, არც ეს არამეტოებია და ჩვენ მაჟორიტარული ხიდან სპექტაკლი აუცილებლად უნდა იყოს ზე, ამ სპექტაკლზე და თავად ის გახლავთ, რომ პრაქტიკულად მიდოდა შეასრულა ბავშვებმა როგორც სახიობებმა სპექტაკლში, მეც პრაქტიკულად ერთი მონაწილე დავხდი. ამ სპექტაკლისა თუმცა გვერდი გმირებიყავი, ცოტა მერეები იყო. ამიტომაც მინდა გითხრათ, რომ ჩვენი დღევანდელი ზოგადად შეხვედრაც სწორედ ამას ემსახურება, ავდექი მე და სენაზე ოფიციალურად საჯაროდ გამოაცხადე, რომ ჩემი პრიზი, პირადად მაჟორიტარის პრიზი იქნებოდა, 27 და სკოლის ბავშვები წავიდნოდნენ სრულიად უსასყიდლოდ თურქეთში და ისინი ითამაშებდნენ ამ სპექტაკლს რიზეს რეჯიპ ტაიპ ერდოგანის უნივერსიტეტში. ძალიან დიდი მადლობა. აქ მინდა დავამატო ის, რომ კითხოთ ბავშვებს, რომ არა, სანამ კითხავთ, მინდა წარმოადგინოთ რამოდენიმე ახალგაზრდა და მინდა გითხრათ, რომ ყველა 27 სკოლის ბავშვები არ არიან, ჩვენთან არის საკმაოდ წარმატებული გოგონა მარიამ სირბილაძე, რომელმაც ეტალონის, ესე იგი ქუთაისში ეტალონში პირველი ადგილზე გავიდა, ძალიან სწრაფად შეასრულა ის რაც იყო შესაძლებელი ამ დროს
და ჩემი აქტოვანება გამოწეული იყო მეორე დიდასვე, მივაგდი მის მეთორმეტე სკოლაში და მას პავლიაშვილის წიგნი გადავეცი საჩუქრა და შევგიდი, როგორც წინა დელეგაციის წევრს მერიკო ცუცხიძეს, რომ მარიამიც წავიდოდა თურქეთში. ასევე ჩვენთან არის სესილი ჟავანაძე, გადასაღები გოგონა, რომელიც მესამე სკოლაში სწავლობს, მე მისი წარმატებების შესახებ ვიცი, ის ოქროს პეპერ ასრულებელია თბილისში ჩატარებულ თეატრალურ ფესტივალზე, აბაშაში მონაწილეობა აქვს ფესტივალში და სპეციალური პრიზი აქვს როგორც რეჟისორს ფილმისას და ასევე საზღვარგარეთ ერთ-ერთ კატოვიცეში თუ აღვწდები ხორვატიაში მიიღო პრიზი და ამიტომაც მანაც დაიმსახურა. ასევე ჩემთან ერთად იყო თქვენთვის კარგად ცნობილი მე-14 საჯარო სკოლის მოსწავლე ლიზი ლელაძე, რომელიც საკმაოდ წარმატებული გოგონა და ჩემს მიერ 15 სექტემბერს მოდიში სწავლის გახსნის დროს ის გახდა ზუგრაბ გოგიგაძის პრემიის სტიპენდიის პირველი ლაურეატი. ეს პატარა საქმე არა და მე კიდევ ერთხელ მივესალმები ბავშვებს. გარდა ამათ გარდა კიდე სხვა მონაცემებიც იყვნენ, რომელსაც მე დრო და დრო ჩამოვთვლით ჩვენ, უბრალოდ ამ წინა გადაცემებში იყვნენ, ამ გადაცემაში მათ მონაწილეობა არ მოუწყიათ. მადლობა მინდა გითხრათ და ესტაფეტა გადავცეთ ბავშვებს. აუცილებლად გადავცეთ ბავშვებს. პირველ რიგში მოდით ვისაუბროთ სპექტაკლის შესახებ, რომელზეც ალბათ ძალიან ბევრი იმუშავეთ, თუნდაც იმის შემდეგ, როდესაც წარმოადგინეთ საქართველოში, იმიტომ რომ როდესაც უცხოეთში გააქვს სპექტაკლი შენი ქალაქის სახელით, მითუმეტეს ისეთი მესვეური გედგათ გვერდით მაჟორიტარ დეპუტატი, როგორც მე რა ვიცერდია, პასუხის მიღებლობა გაცილებით მაღალია დარწმუნებული ვარ. ვისაუბროთ სპექტაკლის შესახებ. მარიამ გთხოვთ, გამოძიება შეწყვეტილია. ძალიან მოკლედ გითხარით, შინაარსი და რამ განაპირობა, მე მესმის რომ ეს სპექტაკლი გაიტანეთ, მაგრამ თქვენ შეგეძლოთ ალბათ შეცვლაც. მაგრამ არ შეცვალეთ, ხო? ეს სპექტაკლი გამოძიება შეწყვეტილია, არის ძალიან აქტუალური თემაზე, რასაც ქვია ოჯახური ძალადობა, კონფლიქტი, ღალატი და ასე შემდეგ. მე პირადად ვთამაშობ დედის როლს, რომელიც ძალიან სასიამოვნოა და საამაყო ჩემთვის. და ჩვენთვის პირველი არ იყო უცხო გარემოში თამაში, ჩვენ ვთამაშობთ პრემიერა თეატრონაში, ძევის საჯარო სკოლაში და ეგ ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ამ სპექტაკლმა. ჩვენ ფესტივალამდე, ასე ვთქვათ, მივიღეთ გამოცდილება და შემდეგ ახალ გამოჩენებია უფრო ფესტივალში თამაში. და როდესაც ბატონი მერაბია მოვიდა სცენაზე და ეს სიტყვები გვითხრა, ჩვენ ბუდია ზოგადად და სხვა წარმოამდგენია ემოცია. ეს იყო ძალიან ამაღელებელი წუთები და სასიხარულო ჩვენთვის. შემდეგ როდესაც ვითამაშეთ თურქეთში, ეს სცენა იყო ძალიან გასაოცარი, დიდი. ბავშვები, ანუ ნერვიულობთ, იმიტომ რომ მაინც არ იციან ჩვენი ენა, იმდენად ვერ გაიგებენ, ჰქონდა ესეთი მომენტი, მაგრამ ყველას ეტყობოდა, რომ გაიგეს შინაარსი, მიხვდნენ, ჩვენ სახელებსაც კი გვიძახოვნენ სპექტაკლებიდან და აი ეს თვე არ სწორდა მოიწყდება. გასაგებია და რაოდენობრივად ბევრი ადამიანი მოვიდა თქვენ სპექტაკლზე დასასწრებად. თქვენის ყველა, ანუ სტუდენტები იყვნენ, ლექტორები და ასევე არის იქ ქართულის ფაკულტეტი და თქვენის ყველა სტუდენტი იყო იქიდან. და ანუ დავამატებ მარიამის თქმს, აქვენის ქართული სათვისტომოს წარმომადგენლები. ნაწილი ქართულს გებულობდა და დასაღებად საუბრობდა, ნაწილი ვერ საუბრობს და იგებს. თუმცა რა სცენები ისე კარგად შეასრულა ბავშვებმა, რომ იქ ტიროდა უკვე ხალხი თითქმის და ძალიან ამაღელვებელი მომენტი იყო. სხვადასხვა ეს იყო საუკეთესო დარბაზი, 700-კაციანი დარბაზი, სავსე იყო მთლიანად. ფეისბუქზე დებს სურათები, აქა-იქ თუ იყო სადმე გამოტოვებული ადგილი, ეს იყო და ნაწილი კიდევ ბავშვებს ძალიან ამ წარმატებულ ნაბიჯს უგოცავდა ყოველწუთში. ეს იყო მთავარი მომენტი. მთავარი ის გახდა ამათმა დამოუკიდებლად პირველად სკოლის, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი ჯგუფმა დამატებითი ჩვენი მოსწავლეების საშუალებით პირველად წარმოადგინა სასწავლო სპექტაკლი. ძალიან კარგია და აი თქვენ შეძელით და მათ აუხდინეთ ოცნება, ჩაიყვანეთ რიზეში იმყოფებოდნენ ეს ბავშვები და ტრაბზონში, როგორც ვიცით. მარია, მოგვიყევი, რა იყო შენთვის ყველაზე შთამბეჭდავი? თამაში ალბათ ძალიან ბევრი მომენტი იყო, ძალიან საინტერესო ასევე შემეცნებითი, განსაკუთრებით შემეცნებითი და ფუნქციები იყო ალბათ ბატონი მერაბის მოხსენება, რომელიც შეიძლება მეორე დღეს, ამ დღეს ჩვენ მივედით უნივერსიტეტში,
სადაც რა თქმა უნდა დაგხვდა იქიდან დელეგაცია ძალიან საინტერესოდ გვესაუბრნენ თავდამსხმელის რამდენიმე ჩვენგან მას სიტყვაც კი წარმოთქვა რაც რა თქმა უნდა შეუძლებელი ძალიან დიდი პატივი იყო ხოლო შემდგომში უკვე გადავიდით მოხსენებასა რომ მან წაიკითხა ბატონმა მერაბმა შემდგომში უკვე ნიზი ვახსენეთ ჩვენ მანაც წაიკითხა ეს მოხსენება ისახავდა ციფერ ანწელებს და დაახლოებით ამ ეპოქის ქუთაისის ცხოვრებას რამაც ძალიან საინტერესო იყო და ეს ამბავის მომცველი და შემდგომში უკვე გადავაცით იქაო ქართველებს ქართული წიგნები და მათაც საახსოვროდ მოგცეს სხვადასხვა საჩუქრები. და ნამდვილად ეს გაცვლათმაც ძალიან დაგვახვდა და ძალიან საინტერესო და ემოციური იყო ნამდვილად. მე ხა ისე საინტერესოდ მოვისმინე, წარმომიდგენია იქ რომ ყოფილიყავით და ჩვენი ტელემაყურებლებიც ალბათ დამეთანხმებიან, რამდენად საინტერესო მოხსენებას მოისმენდნენ. სესილის განწყობა მაინტერესებს, ვიცით რომ სესილი რეჟისურასთან ძალიან ახლოს არის და ამისთვის კამერა ძალიან საყვარელია, ძალიან საყვარელი საგანია. სესილი, ხომ არ აქვს უკვე ჩაფიქრებული ფილმის შექმნა და იღებდი თუ არა დაუშვათ გზაში შენ რაიმეს იმისათვის, რომ სამომავლოდ იმუშაო ფილმზე? მოგესალმებით ყველას პირველ რიგში, ჩემთვის დიდი პატივი არის აკყოფნა. დიახ, ჩემთვის კამერებთან ყოფნა ახალი არ არის. ძალიან მიხარია, რომ ამდენ ახალგაზრდას მეც რა თქმა უნდა ჰქონდა საშუალება ბატონი მერაბის წყალობით, რომ ჩვენი ნიჭი წარგვედგინა უცხო ქვეყანაში პუბლიკისათვის. კი, გზაშიც მაქვს რაღაც კადრები, რომელსაც ვიღებდი და ალბათ სამუდამოდ გამოვიყენებ, როცა მე აბატ რეჟისორი გავხდები, იმედი მაქვს. ძალიან მომეწონა ერთ-ერთი დღე განსაკუთრებით ტრაპიზონის მუზეუმში. მაქვს რა თქმა უნდა კადრები, ბევრი ფოტოები, რომელიც რამოდენიმე გარკვეული წლის შემდეგ დავხედავ და გავიხსენებ დიდი სიხარულით. ძალიან მომეწონა ტრაპიზონის უნივერსიტეტში, აი შთაბეჭდილებით ვარ სავსე. როდესაც ჩვენ ნახეთ მოწყობილობაში ჩაწერილი ქართულ ენაზე გიდი, რომელიც ჩვენ მიგვიწყებოდა, ეს ძალიან დიდი ასე რომ ვთქვათ პატივი იყო, რომ ჩვენ ესეთი პატარა ქვეყანა ვართ და ჩვენ გვცემენ პატივს. ძალიან გახარებული ვარ. ბევრს ნიშნავს. შესანიშნავად გააკეთა იქ რამოდენიმე მომენტი, როდესაც ჩვენი მასმედიები გახდათ ტრაპიზონის კონსული, ბატონი ათანი ბიქასაძე და გიორგი ყოშიტაშვილი, ვიცე-კონსული და ბატონი გიორგი დამყვებოდა ფეხდაფეხ. და მინდა აღნიშნო ამ მუზეუმში, რომ ამ მუზეუმში ჩვენ ივედით სპეციალურად ვიცე-მერი შეაწოხეს, იმ დღეს დასვენება იყოს, ჩვენი გულისთვის გააღეს მუზეუმი და მთავარი რა იყო, პირველი მუზეუმია ეს თეგი თურქეთის ტერიტორიაზე, სადაც ქართულ ენაზე ხდება მოყოლა და ხდება ამ მუზეუმში და ბავშვები ამას ყურადღებით უსმენენ. მთავარი არის, ამაში დიდი ამსახველი არის საკონსულოსი და ზუსტად იმ მომენტთან, როცა ჩვენ მივედით და თამარლეთის ეპოქის განშულა იყო, ძალიან სასიამოვნო სიტყვები გავენდებით. ტრაპიზონი თამარლეთ და არა სხვა. ამიტომ როდესაც ამბობდნენ ჩვენები ძველად სარმენი ხარ და ტრაპიზონშია, რა თქმა უნდა, ეს ტრაპიზონი იყო მაშინ დედამიწის მოსახლეები და ახლა ის სიახლოს არ ჩვენ ერთად მოგვიწია მისვლა და ასე შემდეგ. ამიტომ მადლობა მინდა სესილის უთხრა მარიამთან ერთად ჩვენი მგზავრობისთვის და ის განსაკუთრებული საქმისთვის, რაც ბავშვებმა შეესრულეს. გასაგებია. საკონსულოს დამსახურებაა ის, რომ ქართულ ენაზე არის ამეთყველებული თვითონ მუზეუმი და ქართულად შეგიძლიათ მოისმინოთ ის ისტორია, რომელიც იქ ინახება. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ჩვენთვის დიდი პატივი იყო თქვა სესილიმ და აბსოლუტურად გეთანხმები და ძალიან ბევრს ნიშნავს იმ თანამშრომლობის გაგრძელება, რაც ათეული წლების წინ არის დაწყებული და საუკუნის წინ ჩაეყარა საფუძველი და გაგრძელება სწორედ ისეთი ადამიანების მიერ, როგორებიც თქვენ ახართ, ჭკვიანები, ლავები, ძალიან საყვარლები, იმედის მომცემები. ყველაზე პატარა მონაწილეს მინდა ახლა ვკითხო მისი შთაბეჭდილებების შესახებ, რომ იღიმება აქ და გური. ხო, ასე გურით მიმართავდნენ პატარა მონაწილეს, იმიტომ რომ სპექტაკლში ესახები ქვია. და დაგჭა სახელი. და ძალიან განსაკუთრებული ფრაზა აქეთი, რომელიც მე განსაკუთრებით გიყვარს. იქნებ გითხრას თვითონ ეს ფრაზა, რომელიც ბატონი მას არავის დავაჩაგვნებ. ო, მართლა გადასარევი. ეს სიმბოლი ალბათ არაერთხელ უნდა გამომეორდეთ ერთმანეთს და არავინ არ უნდა დავჩაგროთ ისედაც. ერთი სიტყვა და არ დაშ, და არ და შენთან არავის დავაჩაგებ თია. თია სამყაროს. ხო.
უსმეთავა. პირველ რიგში დიდ მადლობას ვუხდით საკონსულო და ბატონო მე რაც რომელმაც მოხსა საშუალება რომ გვენახა თუ როგორი არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა, თუ როგორი კულტურა აქვს და შეგვედარებია ჩვენ კულტურასთან. ასევე ძალიან დამამახსოვრდება ბატონი ჰაროლდი, რომელიც ჩასვლის პირველივე დღიდან ჩვენთან იყო, ანუ სულ ფეხდაფეხ დაყვებოდა, თავს გვეულებოდა, რამე საქმე იყო, ყველაფერში გვეხმარებოდა. ბათულაც აღვდოდი? დიახ. ბატონი ჰაროლდი 17 წელი სწავლობდა საქართველოში და ამით აღმოჩნდა, რომ ის საქართველოში სწავლობდა. და ამ სიამაყეში მეც აი ესე ძალიან მომწონდა საქართველო, რომ ის ამაყი იყო, ამით მეც მიამაყებოდა ჩემს საქართველოს და კიდევ ხუთაისი. კიდევ უფრო შეგიყვარდა შენი სამშობლო, როდესაც სხვა ქვეყნიდან დაინახე, ალბათ მონეტრების განცდაც გეკნებოდა, ხო? კი, ძალიან. და წარმოუდგენელია ჩემთვის ისეთი ადამიანები, რომლებიც თვეებით, კვირებით არის წასული და ფიქრობთ, როდის დაბრუნდება საქართველოში. გასაგებია მათი გრძნობები შენთვის უკაცრავად. მე რომ გასაგებია მათი გრძნობები, ჩვენ ვიცით, რომ საქართველოდან ძალიან ბევრი ადამიანია გასული სამწუხაროდ და ისინი აწასულან სანახაობისთვის. ძალიან ბევრი მათგანი წავიდა ოჯახით სარჩენად და მე ძალიან მინდა თქვენმა თაობამ, მომავალმა ახალგაზრდებმა შეძლოთ დააბრუნოთ ჩვენი ემიგრანტები საქართველოში. თქვენი ცოდნით, სწავლით, თქვენი თანამშრომლობით უცხო ქვეყნებთან, თქვენი განწყობით და თქვენი მომავლის იმედით. მე მჯერა თქვენი ბავშვებო. ბატონო, ამას საკეთად რეინტეგრაცია ქვია, ბევრი აქეთამდე. მე მინდა გითხრათ და დავეხმარო ჩვენ ახალგაზრდა ოგერას, ასე გქონდა რატოა ჩვენ ოგერები ცოტა ამისფერი ახდი. იმაში რომ ჰარუნ ჩიქე გახლდათ ქუთაისის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, მან დისერტაცია დაიცვა თბილისში, შესანიშნავად ფლობს ქართულს, მან ეს ქართულის ეზეს უნივერსიტეტის ქართულის კათედრის ასისტენტ პროფესორი და ზუსტად ის იყო ჩვენი ერთ-ერთი მასპინძელი, რომელიც მათგანაც ერთი წუთი ამოგვცილებია და ბავშვებს აკვირდებოდა. უფრო მე და ჰარუნმა ბავშვებმა გამწავით ასე. ესე იგი, გამოდენი ვიყავით სულ ბავშვებო? 16. ესე იგი, ერთს ვაკვირდებოდი, მე და დანარჩენ ხუთს არ ვიყავით. მე მიმაგრებული ხავდი ფაქტიურად. პერსონალურად ვაკვირდებოდი ამას, ყველაზე პატარას და ეშმაკს. და მთავარი ის იყო, რომ მან ერთი შესანიშნავი გადაწყვეტილება მიიღო თურქეთში ყოფნის დროს, რომელსაც თვითონ გვეთქვის საკანა, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. ბავშვები და ყოველთვის მინდა, რომ ექიმი გამხდარიყავი. და მით შეხვედრისაც შევხვდით თურქ ექიმებსაც და ხედავდით როგორ დაახლოებული იყო ბატონი მერაბი და ისინი ერთმანეთთან და უფრო გამიღვივდა გრძნობა ამაში რომ გავხდარიყავი ექიმი და რა ვიცი ეს აზრი დაგებოდა თურქეთში ხო ბატონი მერაბი საქმიანობისა და გული როგორ ხდება ექიმი მე მე დამჭირდება მე ბატონი ჯიჯერობის ჭიდა ნახა, მეგონდება თავის ხელით. ექიმის პროფესიას, როგორც ყველა პროფესია, სჭირდება ძალიან ბევრი სწავლა, კულტურული ჩაჯდომა, ძალიან ბევრი მეცადინეობა და ექიმებზე ბევრად არის დამოკიდებული, როგორი ჯანმრთელი თაობა ქვეყნდება. ამიტომ დიდი პასუხისმგებლობა გაქვთ აღებული, სხვა დანარჩენ პასუხისმგებლობებთან ერთად. გურიო, შენ თქვი დღესაც ასე მეძახიან და შენ როგორც მე შევატყვე თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ფრაზა გაქვს, რომელიც თიასთან გადადის, ხო? ამ ფრაზით თიასთან ანუ ამ შემთხვევაში მარიამთან, უკაცრავად ლიზი ჩიხლაძესთან გადავდივარ მე კითხვით. ლიზი, შენთვის რა იყო მნიშვნელოვანი და დასამახსოვრებელი? სცენის წერით მოწამულ ადამიანს ოცნებად მქონდა ქცეული, რომ სხვა ქვეყანაში სპექტაკლი მეთამაშა. ანუ შენ როგორ მოწამლული ხარ სცენის წერით? ნამდვილი წელია რაც მოწამლული ხარ. 6 წელი. ყოჩა ხშენ. ოცნებები ხდება და ეს ოცნება ბატონ მერაბმა აღიხდინა ჩვენ. ბატონ მერაბმა მეორე დღეს ჩვენ წაგვიყვანა ქალბატონ ნურიესთან, რომელმაც თავისი გაკეთებული საკვები მოგვართვა და გემრიელესი იყო. მისი გემო არასოდეს არ დამავიწყდება. ასევე იქვე ავაჟღერეთ ქართული ჰარალი, მან დიდი სიყვარული, დიდი პატივისცემა მიიღო ჩვენ. იმ დღესვე წავედით რიზეს ციხე სიმაგრეში, სადაც ულამაზესი ხედი იშლებოდა და ეს ხედი ჩამოხედებოდა არასოდეს არ ამოვა. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ თურქეთის დროშის გვერდით ხშირ შემთხვევაში ქართული დროშაც ფრიალებდა. ნამდვილად სამაყოცაა ეს ჩვენი ქვეყნისთვის და არამარტო ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ სხვა მოცესვისთვისაც არ იცის რა არის საქართველო და რა შეუძლია ამ პატარა ქვეყანას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს დირექტორს ნანა კენჭოშვილს, ასევე ჩვენს უსაყვარლეს რეჟისორს პატაპატაიძეს და უღრმესი მადლობა ბატონ მერაბს იმისათვის, რომ გადაგვაკვეთინა საზღვარი და საზღვრის იქეთ წარმოგაჩინა ჩვენ.
ძალიან დიდი მადლობა შენ და სამზარეულო ახსენე გემრიელობები. საინტერესოა ყველაზე მეტად რა და გამახსოვრდა და შეგიძლია თუ არა დავუშვათ ქართულ სამზარეულოში გადმოიტანა და შედარებითაც ჩვენი სამზარეულო გავს თუ არა თურქულს. ჩვენი სამზარეულოს ნამდვილ თუ შევადარებ, რადგან ჩვენი სამზარეულო არის სხვა. ნამდვილად შეიძლება გადმოტანა, მაგრამ ქართული სამზარეულოში ყველაზე მეტად რა მოგეწონა? ყველაზე მეტად მომეწონა გამდნარი ყველისაგან გაკეთებული საკვები. რომელიც ალბათ დაიმახსოვრე და აუცილებლად ჩავწერეთ ეს ორი სპეციალურად ჩავასწორებ და შედიოდეს ყველა დაპატიჟებული მე რაღაცა უნდა როგორც რეცეპტით მოიპოვეთ ეს ისე რეცეპტი იოგა დაიწყებოდა მაგრამ მაინც წონა ხოც თავისას ნიშნავს ამიტომ მინდა გიზიზე ორიოდე სიტყვა თქვა ჩავერთო გამოტონდა და არ მინდა წაყვანობა წაკითხვა რა თქმა უნდა აა გისმენთ მინდა გითხრათ რომ ძალიან წარმატებული გოგონა მას უნდა სახიობობა და შესანიშნავი ნიჭი აქვს ეს სწორედ მისი იყო ერთ-ერთი, ვინც აღაქტოვარ ეს იქ ადამიანები და იყო ადამიანების ჯგუფი, რომლებიც ვერ გებულობდა, მაგრამ ტიროდა. ამას ყველაფერს ჭირდება დანახვა და მადლობა მინდა მას განსაკუთრებული უთხრა. იმიტომ რომ ჯერ ერთი, იმიტომ რომ ყველა ღელავდა და მე ვხედავდი, რომ ეს ამხნევებდა თავის მეგობრებს. იქ საგემიეროში და აკეთებდა ყველა, ისე იგი, სახიობურად აკეთებდა, ასე ვთქვა. ამას უკვე სხვანაირი მოხდება და განმარტება ჭირდება და ამიტომაც მადლობა მინდა მას უთხრა. გასაგებია, ძალიან კარგი, თქვენ ერთგვარ გიდობას გვიწევთ ახლა, იმიტომ რომ მე პირადად ავყოფილვარ თურქეთში, ბავშვები ყოველდღე, მაგრამ თუ რაიმე გამორჩება თქვენ ამატებს და ეს ძალიან კარგია. ბატონო შალვა, ბატონო შალვა, შალვა. ბატონო შალვას, ბატონო შალვა უნდა დაუძახოთ, თა ბატონო და გავამძიეთ როგორც ასულებს. საინტერესოა თქვენ რა როლი გქონდათ და თქვენ რა დაგამასოვრდათ ყველაზე მეტად? მე პირადად ჩვენ სპექტაკლში მქონდა გამომძიებლის როლი და მთავარი როლი, ვისაც აქვს, შეუყვარდება ჩემი შვილი და აქედან ხდება უკვე ყველაფერი ოჯახის დანგრევა და ახლა სპექტაკლზე დავამთავრებ. აუცილებლად. სპექტაკლში რა სახელი გაქვა? შალვა. შალვა, აი ბატონო შალვა არ შევწდი, დიახ. კი. სწორად წამოვწდათ. არ წამოვწდათ, დიახ. აი თურქეთში ვიზიტიდან დაახლოებით მესამე დღეს წაგვიყვანეს პატარა ექსკურსია მოგვიწყეს და ამ ექსკურსიიდან გამოვარჩევდი ერთ ადგილს ათათურქის სახლ-მუზეუმს როგორც ჩვენ გიდმა მოგვიყვა ანუ გიდი იყო რუსი ტურისტი რომელმაც დაგვათვალიერებინა ეს სახლი და აგვიხსნა ყველაფერი და ბატონი მერაბი ყოველფეხის ნაბიჯზე გვითარგმნიდა ყველაფერს თუ რა ხდებოდა ამასთანავე ისიც გავიგეთ რომ ეს სახლი ეკუთვნოდა ერთ-ერთ ბერძენ ადამიანს. შემდეგ თურქმა მოსახლეობა ათათურქის გამო აგროვა ფული და შემდეგ იყიდა ეს სახლი და ათათურქმა დაახლოებით 2 დღე დაყოვნა ამ სახლში. აი მთელი ოთახები შემოვიარე და არ შემეძლია რომ არ გამოყო ერთი ოთახი, სადაც ბატონ ათათურქმა დაწერა მისი ანდერძი და შემდეგ ამ სახლში მის მიერ აღარ ყოფილა. და უნდა აღნიშნო რომ ამ სახს წინ ქონდა ულამაზეს ბაღი რომელიც ჩემი მხედველობიდან და ჭკოიდან ნამდვილად არ ამოვა. რა შეიძლება ამანდეს ბატონო ეს იყო საპროგრამო შეთქო თურქის ამცისთვის. და სწორედ ამის შემდეგ შეიძლება თურქეთის საკმაოდ წარმატებული ქვეყანა. და ეს წარმატების ნიშანს ვთ ისიც გაქვთ თუ თურქეთი ჩვენ სტრატეგიული პარტნიორია. ხოლმე საქმეში, რასაც მეზობლური საქმე ქვია, ხაზს მიჭერს ძალიან ბევრ პროექტებში და თავი ის გახლავთ რომ ამ გონიზიების დროს ის ძველი ნივთები, შარმა ისე იყო მომული ხოსონია, რომ ვითომ დღეს მხოლოდ პარდები იყო ახალი, დანარჩენი იყო ყველა ძველი იმდროინდელი და ხლეგაი მოთახში, სადაც ათათურქმა თუ რამე გააკეთა. ანუ დაწერა ანდერძი და იქ სასადილოს ამბავი იყო პროდუქტებს როგორ შექონდათ და ასე შემდეგ. და აი მოგუყვე სპეციალურად როგორ გროვდება წვიმის წყალი სარდაფში. გახსოვთ ხო ბავშვებო? ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი გახდათ. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რაზეც ყვებით ახლა შალომ ყავს ხელოვნებაში ათათურქის ღვაწლი იცით თქვენ თურქეთის სახელმწიფოსთვის რამდენად დიდია და განუზომელია სწორედ ამიტომ ძალიან დიდ ბევრ სტრატეგიულ ობიექტს მისი სახელი და გვარი ამშვენებს და მისი სახელობის ძალიან ბევრი რამ არსებობს თურქეთში ეს ნამდვილად მისაღებია გადასაღებია იმიტომ რომ მსგავსი გმირები მოდი მე ასე ვიტყვით ასევე საქართველოს ძალიან ბევრი ყავს და მნიშვნელოვანია რომ მათი სახელები მომავალმა თაობებმა აუცილებლად იცოდნენ ასევე ნიშანდობლივი ალბათ ის რაც ახსენეთ რომ რუსი ტურისტი იყო გიდის
როლი შემსრულებელი და აქაც ხელოვნება საზრები არ გააჩნია. მე ასე ვთვლი და მაშინ როდესაც ხდება პოლიტიკური დაპირისპირებები და ამის საქმის ყურში ბუნებრივი ახალგაზრდებიც ხართ, იმიტომ რომ მშობლებს უსმენთ გესმით ისედაც საინფორმაციო საშუალებებიდან, არა მთავარი პოლიტიკაში ჩავერთოთ, მთავარია ხალხ შორის იყოს მეგობრობა და აი ამ მეგობრობის შენარჩუნება. არა აქვს მნიშვნელობა ეს რუსი იქნება, ქართველი იქნება, უკრაინელი იქნება, პოლონელი თუ ასე შემდეგ, მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ანის შტაბეჭდილებები გვაინტერესებს. უპირველეს ყოვლისა მე მინდა მადლობა გადავხადო ბატონ მერაბს, ქალბატონ ნანა კენჭოშვილს, იმიტომ რომ ეს ნანა კენჭოშვილი ჩვენი სკოლის დირექტორი, რომ არ ყოფილიყო, ჩვენ ვერ აღმოვაჩენდით ჩვენ თავში ამ ნიჭს. რადგან ბევრმა მეც არ ვიცოდი, რომ შენ თუ შემეძლო, ანუ გავრისკე და ვცადე. და ძალიან ხთავანებული დავრჩი, რადგან ნამდვილად არ მოველოდებოდი, რომ მე თურქეთში წავიდოდი და ვითამაშებდი. ეს რისკა იყო თურქეთში წასვლა, ხო? იმიტომ რომ ქუთაისიდან არ იყავი მანამ ამ ხელა მანძილზე დაშორებული, ხო? მე ასე გავიგე, სწორად გავიგე. შემდეგ მადლობა მინდა გადავხვდა ტოტო პატარიძეს, რადგან მან გვიბიძგა და გვიბიძგა რაღაც ღირებული შეგვექმნა ჩვენთვის და ან როგორც ნანამ თითოს აღმოგვაჩენია რა ჩვენ თავში ეს ნიჭი და გაგვაღვივებია. ან ეს უპირველეს ყოვლისა მადლობები თვით დაჯერებულები გახდით. რა თქმა უნდა ჩვენ უფრო მეტად და თქვენი განათლების დონეც ამაღლდა, იმიტომ რომ სხვა ქვეყნის ისტორია გაიცანით. ისედაც თქვენ სასახლეში სხვა ქვეყანაში ნაბიჯის განდეგმა უკვე ბევრს ნიშნავს. შედარება შეგიძლიათ რა ხდება საქართველოში, რა ხდება სხვაგან. ის კულტურა რაც მოგეწონებათ, ოცებათ უნდა გადმოიღოთ და ბუნებრივია ყველა ქვეყანას აქვს კარგი და ყველა ქვეყანას აქვს ცუდი. და აქედანაც ბევრი რაიმეს ჩატანა ალბათ იქნებოდა მნიშვნელოვანი. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ როდესაც ახალგაზრდების ჯგუფი მიდის საზღვარგარეთ, აქ უდიდესი პასუხისმგებლობა ეკისრება იმ უფროს ადამიანს, რომელიც ამ ახალგაზრდებს ახლავს თან. კი ბატონო, დაჯერება ერთია და მე ნამდვილად არწმუნებული ვარ იმაში, რომ თქვენ ყველანი დამჯერები იქნებოდით, მაგრამ სხვა პასუხისმგებლობა აქ მხედველობაში მაქვს უსაფრთხოება და ბატონო მერაბ, თქვენ ეს პირველად არ გაგიკეთებიათ მსგავსი ვიზიტი, საინტერესოა როგორ იღებთ ამ პასუხისმგებლობას თქვენს თავზე და რა განცდა გაქვთ, როდესაც ამ ბავშვებთან ერთად მიდიხართ ამ ხელაზე. ბატონო ნანა, პირველში უფალია ჩემთან. დიახ. ეს მე უნდა გაჩერხება პასუხისმგებლობას. მე მეყავს ახალგაზრდა ურთიერთობა პირველ რიგში. ვიცი რომ საქმეს ვაკეთებ სწორად, პატიოსნად, არსებობს მენეჯმენტში სწორი საქმის კეთება. დიახ. არსებობს სწორად საქმის კეთება. სწორი საქმის კეთება არის ყველაზე სწორი. ამიტომაც მე ამას ყველაფერს საქსახად უყურებ ასე, როგორც მენეჯერი, მენეჯერობა ჭირდება საქმეს. თუმცა ამდენი ბავში გახდავს თან, არა თავრება არის, მე ესე უკვე ვიშვილე. შვილი მაკაცობთ ერთმანეთთან. და ამ დიდი პატივისცემისთვის მე მათ და ასე სწორად მოხსევისთვის მადლობა მინდა ვუთხრა, არა მარტო მათ, ყველა იმ ბავშვებს, რომლებიც წინა გადაცემაში დაანდებოდნენ სტუდიაში და ყველა იმ ადამიანს, რომელიც აქტიურ მონაწილეობას ღებულობდა. აქვე მინდა აღნიშნო ძალიან მაგარი კაცის, ძალიან მაგარი პიროვნების. არ იმასის, ანუ არ იყო ფანჯებიჭის შესახებ, რომელიც გახლავთ საპატიო კონსული კრიზეს რეგიონში, რომელიც გახლავთ ყველა ქართველის პატრონი, ვისაც რაიმე პრობლემა გაუჩნდება თურქეთში, რაც მთავარია, გახლავთ ოჯახის ექიმი და ძალიან სერიოზული ექიმი სხვადასხვაგვარად. აი არ იყო ძალიან დიდი პატრონისას უყოლას და ბავშვებს დაამახსოვრდა სუსტად გურისთვის, ისიც იყო ერთ-ერთი ნიშანდობლივი, რომ მას ექიმო მომუნდა. და მას შეხედა ჩვენ ექიმები, როგორღაც ერთმანეთთან დამოკიდებული. მე გეტყვით ამიტომ რომ მინდა გაგისწოროთ და აგიწყიდოთ, რა თქმა უნდა, ხელოვნება საზღვრები არ აქვს, არა მედიცინას არ აქვს საზღვრები. ხელოვნება საზღვრები აქვს. დიდი მადლობა. არა, ეს ხელოვნება საზღვრები არ გააჩნია, ბატონ მერაბ. თუმცა ძალიან კარგი რომ მედიცინასაც არ გააჩნია საზღვრები. საინტერესო იქნება თქვენი მოსმენა რეკლამის შემდეგ, რას აპირებთ სამომავლოდ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი გეგმები გექნებათ.
ara გეგმები გაქვთ განსახორციელებული, განსახორციელებელი თუ გავანდობთ ამის შესახებ ჩვენს ტელემაყურებლებს და ჩვენი ახალგაზრდების სამომავლო გეგმებიც ალბათ საინტერესო მოსასმენი იქნება. ოღონდ რეკლამის შემდეგ რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში კვირდაპირ ეთერში დავხვდებით. Чунка у პირდაპირ ეთერში ვართ და შალვას მინდა ვკითხო თურქეთის ღირსშესანიშნაობების შესახებ. თურქეთში ჩახვიდე და არ ნახო აია სოფია. მე მგონი ცოტა დანაშაულიც იქნება, თუ კი რა თქმა უნდა ოდნავ დრო მაინც გაქვს. საინტერესოა ახალგაზრდები იყავით ალბათ ამ ტაძარში, უნიკალურ ტაძარში, ულამაზეს ტაძარში. მოინახულეთ, მოილოცეთ და ისტორიის შესახებ თუ გაქვთ ინფორმაცია. ჩვენ აი ექსკურსიის დროს აია სოფიას მოვიარეთ, აი შეგვით რა შევედით უკვე იგრძნობოდა თუ აი სილამაზე იყო ბუნება, თვითონ ტაძარი უძველესი არის ყველაფერი თითქმის და კონსულის ვიცეკონსულმა თვითონ ისტორია მოგვიყვა თუ რა ხდებოდა სოლომონ მეფეზე, ასევე მოგვიყვა ისტორია თუ რამდენი წლის არის თვითონ აია სოფია, ასევე ტაძრის გვერდით იყო ძველი სვეტები, რომლებიც დანგრეული იყო და აი მათთვის ღირსშესანიშნავად ყველას ეშლება ეს სიტყვა რა უშავს ითვლება და რა ვიცი, ჩემთვის დაუვიწყარი მომენტები იყო და არ ვიცი მეტი რა თქმა უნდა. და ალბათ ძალიან ბევრი ქართველი ნახეთ ტაძარში, ხო? კი. ჩვენმა საკონსულომ და განსაკუთრებით ჩვენმა კონსულმა და მისმა კოლეგებმა ათანი მიკაცაძე თავის დროზე მიიღეს მონაწილეობა სოლომონის განმასვენებაში. ჩვენ ბავშვობა ნახეთ იქ საკონსულოში სოლომონის კუთხე და როგორ იყო ტაძრების გამოსახულებები და მეფეების ოთახი. ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემა გახდა და თავი ის იყო, რომ ეს ყველა ტაძრის კონსტრუქციები კედლებზე რომელიც იყო დამზადებული არის ქუთაისის გეგათის ქვისგან, აქედან ჩატარილი ქვისგან, ადგილობრივი ხელოსნების მიერ. იქა ოშკი, ბარხალი, ასე რა ქვია, ხანსთა, ხახული, შორიბანა და ასე შემდეგ, რა ქვია, მონასტერი კავკასიძეების ციხე არა, რომელიც მომწყალშოებს შვა არის აქეთ დაუკრაჯოთის ტერიტორიაზე და მნიშვნელოვანი ის გახდა, რომ კონსულმა და მითხრა კიდე ერთი მადლობა უთხრა. საკონსულოში შეიყვანა და ჩვეულოთ მეფხისტყაოსანი მაჩუკეთ წინა ვიზიტის დროს თხოვე რომ ყველა დამჯდარიყო მის კამზე, გადაიღო ფოტოსურათები და ყველა ხელმოწერა გააკეთა საკონსულოში. ასე რომ ესენი მარტოის პიროვნებები არ არიანო თურქეთის საზღვარი გადაკვეთენ, ესენი პირადობის მოწმობები დაფიქსირდნენ საკონსულოს იმაზე ტერიტორიაზე, ასე რომ ვთქვა, თვითონ საკონსულოში და მთავარი ის გახდა, რომ ეს იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრა ბატონმა კონსულმა. მერე ვახშამის მოგვიწყო, იქ რამოდენიმე ინფორმაციები გავცვალეთ ერთმანეთ და მთავარი ის გახდა, რომ ეს იყო საკმაოდ თბილი და კეთილი მეზობლობის დამოკიდებულება ერთმანეთთან და მეგობრული. კიდევ ერთხელ გიორგი ყუშიტაშვილს დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ იქ ჩემი მეგობარი არის დავით ბეჟაშვილი, ისიც ვიცე-კონსული გახდა, რომელიც შემოგებაში გახდა და ალბათ მიხვდით ჩვენი ურთიერთობის შესახებ, როგორ მივესალმეთ ერთმანეთს და მთავარი ის გახდა, რომ ბავშვებმა იქ ძალიან სერიოზული შთაბეჭდილებები მიიღეს. ასე რომ ჩვენ მზად ვართ ყოველთვის ანალოგიური ურთიერთობისთვის, ხან ცოტა სხვის რიგი იქნება, გავაჯერებთ ცოტა ხნის მერე. არა, ცოტა ხნის მერე არა, ახლა გავგვინდვით, თვით ბატონ მერაბ. მაშინ ხომ არ გავიტყვი, მე გასაცხობო ვასულები ისე. ყოველთვის. იცით? ყოველთვის. აი გუშინ მქონდა შეხვედრა იქავე ფერმუთელთან გუნდა, არიან ძალიან გამაზი ბიჭები, პატარა ბიჭები 2007 წლიანები ასე ვთქვათ. და მე მათთვის ამზადებ თურქეთში ვიზიტს, ისინი წავდნენ და იქავე თანატოლებს სულიად უსასყიდლოდ. ორი დღის მანძილზე წავდნენ თურქეთში, გეგმავთ უკვე ამას და იქ ითამაშებენ ფერმუთს ორ მატჩს. ორი მატჩი ჩატარდებოდა მე ის თურქი ბავშვები ჩამოვიდნენ ქუთაისში და მათ და მაინც ატოკარტის ტერიტორიაზე ითამაშებენ ფერმუთს.
ესა საკმაოდ მნიშვნელოვანი განცდა ჩემთვის. ანუ ახლა სპორტული გუნდი. ამ ბავშვების თვალები გუშინწი რომ მივედი, ჩემი თვალებიდან დღემდე არ მოსულა. ის სიხარული რაც მათ კონდათ რომ მე მათ ვთხარი, რომ ამას დაიხმარებით და გაიგეთ, ეს დღემდე მომყვება. ახლა ეპისტული მაქვს გოდის შევასრულებ ამას, რომ ის მოლოდინი საერთოდ უნდა დააკმაყოფილო. ეს ამ წელს უნდა მოხდეს. აუცილებლად, აუცილებლად ყოველმიზნის გარეშე და მთავარი რა მენეჯმენტის. მენეჯმენტის აქ ოთხი სერიოზული დეტერმინანტი. ერთია ყურადღების მართვა, ერთია საკუთარი თავის მართვა, ერთია ნდობის მართვა და ერთია მოლოდინის დაკმაყოფილება. ადამიანებს სჭირდება მოლოდინის დაკმაყოფილება. მოლოდინის დაკმაყოფილება პოლიტიკაში ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა. ამიტომ პირობებს, რასაც ვიძლიერებ მე და ვიძლიერებ ჩვენ, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. ამიტომ ამ მოლოდინის დაკმაყოფილება ჭირდება. აქვე მინდა მოახერხო და მოვასწრო. დიდი მადლობა უთხრა ქალაქის მერს ბატონ გიორგი ჭიმოვიას, როგორც გამოცილა საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ ნიკალ ატარიას, ბატონ ირაკლი შენგელიას დაგვთვა დღეს, შეხვედრა ჰქონდა ბატონ რამაშში ყოველს და ყველა საკრებულოს წევრებს, რომლებმაც ბავშვები გააცილნენ და დაგვთვნენ ძალიან გულწრფელად და ყველა ის საკითხისთვის, რასაც ჩვენ მომდევნო ვიზიტების დროს ვაპირებთ სტუმრების მიღების კუთხით, ამაშიც მათი აქტიური მონაწილეობა იქნება. ასე რომ მზად ვართ იმ დიდი საქმეებისთვის, ასე ჩვენი ზოგადად ურთიერთობა ქვია. ძალიან კარგი ეს თანამშრომლობა რომ ხდება ადგილობრივ თვითმმართველობასა და ამ ეტაპზე ახალგაზრდებს შორის თქვენი ხელმძღვანელობით ბატონ მერაბ სამომავლო გეგმები გაგვიმხილეთ თუ შეიძლება თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული რა არის ახლა ის ოცნება რაზეც ფიქრობთ უკვე იმიტომ რომ თქვენი ოცნებები ალბათ მართლა არის საზღვრებს გარეთ გასული ხო მაგრამ რეალობაში უნდა დარჩეთ აუცილებლად რას გეგმავთ სამომავლოდ პირველი რიგში თქვენს რომ ეს სამი დღე ჩემთვის იყო სიახლეები დატვირთული დადებითი მოხდით და ემოციებით და არ ვიცი ჩემ ისეთი მაძიები ვარ ამ ადამიანებისთვის დამსახურებითაც მოხდათ პირველ რიგში ბატონ მერაბს კი აუცილებლად და დიდი გამოცდილება მომიღე აი სხვა თუ არაფერი გავიცადე პატრისაც მე ადამიანები როგორც ბატონი მერაბია თულაც ამჩი ქალი იმას და ასე და ამ სამი დღის განმავლობაზე ისე ავირი ასე რომ ვთქვა ყოველ დღე ვფიქრობდი რა მინდოდა მე სამომავლოდ აი ვერა კარგია აი ყველაფერი მომიდა აი ექიმობა მსახიობობა ნუ ყველა კატეგორიის ხალხში შევხვდი თან და საპატივცემო ხალხს და ამიტომ ვერ გადავწყვიტე ძალიან კარგი რომ შენი ფიქრები ესე დაწერტულია შენი გონება ეს კარგი ფიქრებით აუცილებლად აგისრულდება ერთ-ერთი უმთავრესი და ამას მიგახვედრებს თვითონ შენი თავი დარწმუნებული ვარ რომ რამდენიმე ხანში გისმენთ ლიზი სამი საოცარი დღე რომელიც ბატონმა მერამა ჩვენ მოგვიცხნა და უღრმესი მადლობა თქვენ პირველ რიგში. გენაცვალე შე. მე რა თქმა უნდა მინდა მსახიობობა. გადაწყვეტილი აქვს ის. კი, გადაწყვეტილი აქვს მსახიობობა. 6 წელი მოწამული ხარ ამ მაგრამ მინდა რომ ქუთაისში დავრჩე, რადგან ქუთაისში ჭირდება ახალგაზრდული სისხლი. ახალგაზრდები ჭირდება ქუთაისში. ყველა ვინც თითქმის 80% მისწრაფის თბილისისკენ, თბილისი და საზღვარგარეთ. მინდა რომ ქუთაისს გამოცოცხლეს პირველ რიგში და ახალგაზრდები მოემატოს ქუთაისს. ეს მე წინას გამზრდო და მაგეთი არ ჩემო. ახლა შევიყო. როგორ მინდა ეს სურვილი აგესრულდეს, ქუთაისი გამოცოცხლდეს და ქუთაისს დაეთყოს ის რაც აუცილებლად ჭირდება, ღიმილიანის სახეები და მომავლის იმედი, ანი. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა რომ ეს სამი გასაოცარი და ჩემთვის ჩემ ცხოვრებაში ძალიან კარგი და თბილი დღე იქნება ჩემთვის და როდესაც მომაგონდებით ეს სამი დღე ძალიან დიდ მადლობას ყოველთვის ყველგან გადაგიხდით რა თქმა უნდა ეს უპირველეს ყოვლისა ჩემი ოცნება ესე თქვა როდესაც მე სცენის მტვერი ჩავის უთხე სულ სხვა მიზნები მქონდა სულ სხვა მისწრაფება მქონდა მაგრამ აი, როდესაც სცენის პტერი ჩავის თქვი, უკვე ძალიან ამებენი მეც. თითქოს მსახიობობაც მინდა, თითქოს სხვა განხრივაც მივისწრაფვი, არ მე ჩავაყალი ვეჟენა. არა უშავს, აუცილებლად მიიღეთ გადაწყვეტა. სცენის ვერ ვქუთარი ქუთაისში ჩაის უთქადა. იქ სცენაზე პტერი არ იყო. მე გავიმეორებ ისე მექიმობა არის და ვეცდები რომ დაგემს გავსოთ ახლა თქვენს. გაწონაში რომ მადლობა, აი მე ხარ ხოჭა.
ხოჭა. ვეცდები ამას მესოცნება. დიდი მადლობა. აბაშალო. შალაგისმეთ. მე მინდა ჩემი ოცნება არის რომ პროკურორი გავხდე და ჩემს ქვეყანას გამოვადგე პირველ რიგში და არ შემიძლია რომ უდიდესი მადლობა არ გადავხადო ბატონ მერაბს რომ ეს საუკეთესო სამიდღე გვაჩუქა და აი ცხოვრების ბოლომდე არ დამავიწყდება უნდა ვთქვა. აი ჩემთვის უბრალოდ ახალი მეგობარი გახდა ბატონი მერაბი და მინდა მასთან სულ კარგი ურთიერთობა მქონდეს. აი პროკურორ ბიტო ხარ ასე დინჯად. შენ და ბიტო ეს ნელა გულ. არ გადაიმოსვლა ხა ეს სამიდღე და მერაბი სამი წელი აღმოჩნდა. მარიამ სუსმენტ. პირველ რიგში ალბათ მეც დიდი მადლობა უნდა გადავხადო ბატონ მერაბს განსაკუთრებით და ასევე ყველა სხვას ვინც დაგვეხმარა რომ ეს სამიდღე გავკეტარებია თურქეთში ნამდვილად ბევრი ინფორმაცია მივიღოთ როგორც ფაქტობრივი ასევე გამოცდილება. ძალიან მადლობა რომ გავიცანეთ ესეთი კარგი ბავშვები და დავუმეგობრდი და ეჩეხება ჩემს ოცნებებს ალბათ ჩემი ძნელი უფრო ახლო მასშტაბისა. რადგანაც მე ვაპირებ მეტალში გავიდე და აქ უკვე რადგანაც ქუთაისის პირველმა მოეწყო, შემდგომში უკვე საქართველოს ეტალონგაზე ვაპირებ. წარმატებები მინდა გიჩვენოთ. ჩვენ მიყვებით და საქმეში. ნამდვილად ბატონ მერაბმა და ბავშვებმა ძალიან დიდი თანდომა გამოცხადეს და დარწმუნებული ვარ რომ ეს გასტანს უკვე ფინალამდეც და ეს არის ჩემი ცდა და მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის. ძალიან კარგი და სესილის უსმენთ. ყოველთვის მინდა და მსახიობობა, აი როდესაც 9 წლის გავხდი, ხო მაშინ განსაკუთრებით ყველა ფიქრობს, რომ პატარა ბავშვის ოცნება მსახიობობას უკავშირდება. არ არის ასე. ჩვენ ამას დავამტკიცებთ მედალიზე, არა? შემდეგ 9 წელს მე ცოტა ჭოჭმანობდი, არ ვიცოდი, ხა ფსიქოლოგია მინდოდა, ხა მეც იურიდიულზე მინდოდა. შემდეგ ამ თბილი და თბილი სამიდღის შემდეგ ზუსტად მივხვდი, რომ აი მე მინდა მსახიობობა, ეს გადაწყვეტილი არის. როდესაც მე გამოვალ თეატრში, დიდი ქვეყნის ალბათ იმედი მაქვს, ბატონ მერაბს ექნება საპატიო ადგილი ჩემი და ლიზის სპექტაკლს. წარმატებები, რა თქმა უნდა და საბოლოო სიტყვა. მე ცეთქი ჩემოსნებას უერთო ხარწავარ. ოცნებები, ოცნებები, ოცნებად შეეხიზნენ დაფეთებულ ზმანებებს. ჩემ თავს ვითხოვ, ჩემი დღე და მოსწრება, ნეტად უდამალებებ. ოცნებები, ოცნებები, ოცნებად შეეხიზნენ დაფეთებულ ზმანებებს. ჩემ თავს ვითხოვ, ჩემი დღე და მოსწრება, ნეტად უდამალებებ. ესე იგი, მე თქვენ ხوارმანებით, თავს ხო ასე მაგარებს. ესაა ჩემი ოცნება. მერთმა მოკლა. ჩემი ოცნება არის ერთი. და მე დავამთავრე. როდესაც მეკითხებიან როგორ ვარ, ჩემი პასუხი არის ძალიან მარტივი. მე საქართველოს ავიტავარ, მე ჩემ ქვეყანაზე უკეთესად ჯერ არ ვიცხოვრია. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცხოვოთ ერთად, გვიყვანდეს ჩვენი ქალაქი, ვაკეთოთ ის დიდი საქმე, რომელიც ჩვენი ქალაქისთვის, ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი. ყველა ადამიანს, ვინც ცხოვრობს დედამიწაზე და განსაკუთრებით საქართველოში, უნდა ქონდეს უნარი განასხვავოს ვინ არის დედამიწის შანიბანი. ვინა მარავდები და ვინა კუჩატმები და საქართველოს ეშველება. და მეორე, ერთი წყევლი არსებობს, არ შეიძლება იცოდე და ასე გაიმონო. ეს რომ უნდა მოიცივა უცხოებლად. ამიტომ ჩვენ წლები მიდის დინარესავით, ხშირად სიხმარები მეორებ. უკან მოუხედავ და სწრაფად ჩვენ გავავთ მარადეულ ნაპირზე. და ვინა მოიცოდოთ ყველას თქვენს და ყველა ახალგაზრდას საქართველოს უნდა იყოს განათლებაზე ორიენტირებული ქვეყანა. და სწორედ ეს გადაარჩა ჩვენს ქვეყანას. მადლობა ერთად ოფისთვის, მადლობა ქაბატონმა და დღევანდელისთვის, ქაბატონ თამარს განსაკუთრებული მადლობა, მთელი რეიონის შემოქმედებით კოლექტივს განსაკუთრებული მადლობა და მადლობა იმ ადამიანებს, რომლებსაც უყვარვართ ჩვენ. ამბობდეს 14 თებერვალი არის სიყვარულის დღე, არა, სიყვარულის დღე არის ყოველ დღე, როგორც დენის დღე არ არსებობს. ამიტომ ამ წესისთვის ჩვენ ყოველთვის მართლები ვიქნებით და კიდევ ერთხელ ჩვენ მასპინძლებს განსაკუთრებული მადლობა გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა მერაბ კვიცარიძე, ამ შემთხვევაში ვიტყვი ერთ სტატუს მხოლოდ დაპირებისამებრ, იმიტომ რომ პირობა ჩამომართვით ქუთაისის საკრებულოში ავტოგახმის მაჟორიტარი დეპუტატი და ჩვენი მომავლის იმედი ახალგაზრდები, რომლებმაც უკეთესისკენ უნდა შეცვალონ საქართველოს ცხოვრება, სიამაყით კიდევ ერთხელ გავიმეორებ მათ სახელებსა და გვარებს. ლიზი ჩიხლაძე, ანი ასათიანი, მარიამ ბანცულაია, მარიამ სირბილაძე, სესილი ჟავანაძე, შალვა, ბატონი შალვა ბანცულაია, გიგა კირთაძე. უღრმესი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ
და მე მინდა დავემშვიდობობ, დროებით დავემშვიდობობ ჩვენს ტელემაყურებლებს დღეს 21 საათსა და 30 წუთზე გელით ტელეეკრანებთან დატოვე ქუთაისში. პარლამენტი ამ აქციით გაიმართა, ამ სლოგანით გაიმართა დღეს აქცია. ვისაუბრებთ პარლამენტის და პარლამენტარიზმის, ქართული პარლამენტარიზმის მნიშვნელობის შესახებ. დროებით დავემშვიდობობით.